მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ უკვე დღეს ვიღებთ ტანკ ონლაინის gameplay-ს რა. Let's play-ს. ჩემ მეგობართან ერთად. კაროჩე, ეს ტანკი დავიბრუნე და მაგარ ხასიათზე ვარ ეხლა. აი, კრისტალებიც ესე იყო, არაფერი არ უქნია იმ ვიღაცას. მაგარი დარხეული აქვს. ყველა ვარიანტში. დაუნდობელი ხარ ხანდახან, იმიტომ. სკოლაში მივოდექი სასწავლით და მანამდე არაფერი არ ქნა. ნუ ისე მე მეცოდა ცოტა ცემე. ცემე რა. ის მომდიოდა პროსტა რა. პროსტა კუტი. ნახლავი მიცვიოდა პროსტა მეტი არაფერი. ნახლავი მიცვიოდა მეტი არაფერი. შენი გაუვარდა მეტი არაფერი. მე რა ვიცოდი თუ გადატანილი იყო ისე რა, ჩემი ბრალი არ არის მამა. აუ კაროჩე რა, ეხა ხრ-ში არ მინდოდა, მაგრამ აი მან ხრ-ში გადავიღოთ, რა ვიცი, ხრ-ვრ-შიო. აზრი არ არის ხალხო, ეხა ხრ-ში გადაღება თუ არ ჯობდეს ნარის პერსა ხან კარგად ხან მოიგებ რა. ო, მაგრამ რა ვიცი რა, ნახე ბიჭო, სიმართლეში მეორე ადგილზე ვარ და შენ მათი ხარ. მე ეხლა შემოვედი, ჩემო რო. შენ ერთად შემოდიხარ ორჯერ დაარესტავ და შემოკვიდები. ერთხელ ბიჭო, შენ ნუ მატებ ხოლმე რაღაც ერთ ორი მაგარი დაგეკეთე. აუ ნახე 800 პილასა XT და ნანო. აპა, ეხა ვტვირთავდი ისა მეორე let's play-ს რა, კაროჩე ის ვიდეოები ხო წამიშალეს. ნუ ისა ვტვირთავდი, მაგრამ წავშალე, ანუ აღარ ვტვირთავ იმას რა, ვაფშე იმ ვიდეოს წავშლი, არ მინდა ძმაო. აი ამ ამეების გადავიღებ, ამ ტანკით გადავიღებ ხოლმე და ბიჭო, ბიჭებო ისა აი მაგ მისიას უკვე უეპრელი ვიდეოში გადავიღებთ რა, მაშინ უი, არ მიჩვენებია ბიჭო, არ მიჩვენებია. შეხედეთ კი. ე ცოტა პრობლემები შეიქმნა პაროლთან დაკავშირებით. ხო, აი ესეც ჩვენი 9993 მისია კრილების. ისევ მე ამოვარდო, კიდე ამოვარდა ბიჭო, ნახე თო. კიდე საბა ამოვაგდო ბიჭო, ხო. საბა გიჟია. აა, ხელი მაქვს ეხლა XP მინდა და მოეცა თავის დროში. ო ძმაო. XP ტანკშიც ხო კიდე? ალბათ. ალბათ ხო. გროვია 12 და ვიკინგი XP მისიაში ხო. თუ იშოვეს ვაფშე. ვაფშე ნახე ბიჭო, ნახე ორი ქილი, ორი ქილი, ორი ქილი. აუ, მაგარი ნუბი ვარ რა, ან დავცინოთ რა. ორი ქილი ორ ქილზე მაქვს ჩემი კარგი თამები კარგი. მე ნუ მაგარი ნუბი ვარ ძმაო. და ეხა ისეთ გახარებული ვარ, რომ ტვინი მაქვს არეული და ვერ ვაზროვნებ იმენა. თან მერე ვიდეოში გნახავთ რა ვაუქენი მაგ ტანკს. ავტვირთო ის ვიდეო? ო, ატვირთე რა მაგარი იქნება. კომენტარი მე მაგარია მე. რას ჭყაობდი ტო? აუ აუ ატვირთე რა. ის ამბიში გადავედი ბოლოს. ოი თუ მე მიყოფილაო. რა ბიჭო, მაშინ არ ავტვირთო. ხო, კაი, ხო, კაი, მიდი ატვირთე. ეს რა საერთოდ ნახე ბიჭო, სიმართლეში მე ორი ადგილზე ვარ. დავაი, თუ მოვასწარით, ა კაროჩე, ამ ხელს მოვიგებთ 100%-იანი მოვიდა იარაჟული. დაგენძრათ, დაგენძრათ, მე ჩავებო. აი მე, შენ ბიჭო, მაგარი დარხეული გაქვს ჩემი კაი. უკვე let's play-ში ვლაპარაკობ ბიჭო, ვიდეო არ ვნახე, შენ ხო ხარ აი. ხო არ იციან რაზე ვამბობ ძმაო, ჯერ ვიდეო, აი ისა ამ let's play-ის მერე, ამ let's play-ის მერე ავტვირთავ იმ ვიდეოს. არა, არა. რა? ჯერ ის ატვირთი, რადგან ხალხს იმას თუ თუ პირიქით ჯერ ეს ჯობია ბიჭო. რომ მერე მიხვდნენ რაზე გეუბნებოდი. მოა, ჩემნაირი? მოდია. შენ მაგი, მე ეგრე არ მეთამაშ, მე მეთამაშები ხარ. ოპ, ოპ, მესიჯი მოგივიდა? მესიჯი მოგივიდა. მე? შენ მოგივიდა ბიჭო. მესიჯი. ო. შენ დაუკავი უჯი. მოპრენა. მე ეხლა შემოვედი, არ დამთმევ ძმაო, ეხლა შემოვედი მე დაწყებული იყო ტური. გოლდი ბიჭო, გოლდი! ბიჭო, ბიჭო, სადა ხარ? დაო, იამაღებინებ, ხო? არ არის კუნძულზე, არ არის. გადახდი შენ. გადახდი შენ. აუ დავაი, ვინ თუ მიაღე? ა ხიდზე არ არის? ან შენ ხო იყო ვაფშე. არა, შენც აიღე, ო. ხო, ვიცი. კაროჩე, ვინც აიღებს იმისია. ხო, აბა ვინც არა. სად არის ტო? სად არის? ყველა ადგილი მოვიარე. აქ, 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 აქ. ვიპოვე ბიჭო ტოჩკა. სად არის? სახლებთან. სახლების შუის გვერდზე. შუის სახლების გვერდით. ხო არ ჩამოვიდა ე? ხო, წამოვიდა. წამოვიდა? მიდი! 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 არა! რა მიქნეს თქვენი? უხრო შევიგინე. მარტო არის გოლზე? რავი შევიგინე, დამინახე დო. ჯერ წინ ვიდექი და მომტანე, ბიჭო. დავეხმარო ამ ხატის და ისე მე მოუკარე. ნაგლო ბიჭო. კილების სახეობა კარგად იცი, ხო? ე ისე გოლდი რატო არ იყო იმ ზონში თორე? ვაი. ის ვიდეო ხო გადაიღე გოლდი რო არ გახსნი, ე? შენ იყავი, ხო? ხო? აუ, აუ, მაგარი იყო. ჯერ გაჩუმდი. ჯერ ჩუმად იყავი. ხო, კარგი. დაჯილი ხარ. ახე ბიჭო სიმბოლოში მე-13 ჩამოვიდი. დაჯილი ხარ მეთქი, ჩუმად იყო. დაჯილი ხარ ჩემი. შენ ბიჭო არ გესმის რო გელაპარაკები? მე შენი არ მესმის. თუ სხვანაირად უნდა გელაპარაკო. რა გინდა ე? რატო აბა გვერდზე გამოდი. ჩარჯა ხარ ხო ჩარჯა კი არა ბიჭო, ჩარჯა ხარ შენ, წეღანები გაგალაკე შენ ნაგლო ბიჭო შენ. არ ვტვირთავ ვიდეოს და ნახოთ. ან არა ვტვირთავ. ატვირთე რა. ატვირთე რა. ჯერ ვნახოთ თუ ძალიან რაღაცნაირი იყო. ძალიან რაღაცნაირი გაპონტი. რო წერდი ჩატში, უნდა შემეგინებინა და შენი ოჯახი მეთქი. შენი ოჯახი მეთქი და წავშალე. უცბად და მერე მერე მოგწერე რომ მოდი კიდე ვითამაშოთ მეთქი. და მე მიწერე კიდე ვითამაშოთ მეთქი, მაგრამ ადე ბიჭო. არა შენ აღარ მომწერე ბიჭო, აი აღარ მომწერე. როდის მომწერე ბიჭო შენ? მე საბოლე. მე მალე ყისთან ერთად ვაგროვებდი. ეს დრო. აა მე თავიდანვე მიგიყვრი. მაგრამ დამიწყე რაღაცები. მერე ჩაგითავ რომ მორჩებიო და რაღაცები მილაგავსო და რაღაც რუგაცები. დღეს მაინკრაფტის ვიდეოს ვიღებდი, მაგრამ გამიფუჭდა რა. აუ იცი რამდენი მქონდა, ძალიან ბევრი მქონდა ყველაფერი. იმენა და უცბად ესა წყლით ავდიოდი ზემოთ რა, წყალი იყო ჩამო. უცბად ზემოთ ავდიოდი და კრიპერი არაფერი და ეგრევე მოვკვდი და გამაჩნდა სადღაც ეგ. აუ ეს გამასწორებინე რა არის ესა რა. კაროჩე მითხარით რა, შემდეგ let's play რითი გადავიღო. აი შეიძლება დამავრცდეს. ანუ ხო იცით რა ჩემი ვიდეოები წაიშალა. მე თვითონ ხალხო ბადი გამიწერა რა კიდა აი ესე რა. რა რა რა. აი შენი. ეს ხო? მო კი არა შენ მაგათ დარხეული გაქვს. სო. მე დღეს სკოლაში იყო ρε ბიჭი რა. პიზდეც. სკოლაში იყო ბიჭი მე რუსული წაკვეთილი შემოიჭრა. შემოიჭრა და აბა რომ მეთქი რა. მინდა გავი დამაი. იკა სამატაშვილი რომელი ხარ თქვენ იკა მოდი. გამოდი! არა ეგ მართლა არის. ეგ უკვე არის. თან ეგ ესე დებილი გარბზალებდა. რამდენი წლისაა? 16 არა ისე. ეხლა აღარ გატყუებ ხო რა ისე. აღარ მჯერა ძმაო შენი, არ მჯერა. არ მჯერა თან ჩემ თავს ვარბავ. ახო ნახე რა ფიზიკურად თამაშობს რა. ეხლა ნახე თავისი ემა გაარტყა. ვიღაცა მიწვევს. აუ, ჩათი რატო ამ პონტში არ გამოვიდეთ, ო? играйте, играйте, არ გესმის შენაც, ჰა? დავაიწე პაცანი. არ გესმის? ბიჭო ის ნახე. აუ, ეს ვიდეო ავტვირთო? რომელი? მეორე. რომელი? ოპა, ჩემნაირები ტო. ხო ბიცალო? ოპის პროცესი უნდა. აბა პროტივ ზერაპონჩია ტო. არა, ესე იგი ყალბი არის. თუ ტყუპის ძალია პროტივ არ უნდა შესულიყო. აუ, გაიწირა ვიღაცა. ნუ არ აი უკვე შემოვიდა და მეთქი გაახდე და ვა, ბოლოზე აღარა ვარ მომილოცეთ. მე ხალხო ვიღაც გორწილება. აუ, ეს ძალიან დიდი ის გამოვა ვიდეო მე მგონი. დაიკიდე მე. გამოვიდეს ერთი მაგისიც. ჩემი არაფერი არ მიდის. დრო მაქვს. საკრაკული გაქვს. აბა რატო? ეგ არის მთავარი. მაგრამ ძალიან დიდი დრო, ძალიან დიდი ხანი უნდა რომ აიტვირთოს რა. ეგ არის ცუდი. დაუძებე რა. და დატოვე და რაღაც სხვა რაღაცები ღამე ვერ დავტოვებ. ო, დღეს აიტვირთება ყველა ვარიანტი. როგორ აიტვირთება ბიჭო? თვალი ატეხ. ხვალე ავტვირთავ ყველა ვარიანტში. მაშინ ის კიდევ ატვირთე მაშინ. ჯერ ჯობია ლეს ლეთს პლეი ავტვირთო და მერე ისვიდებ. ო ხალხს უკვე რო ეცოდინება რა აზრი აქვს? რა ეცოდინება ვთქვი ამ ლეთს პლეიში რაზე? ოიმე. ბიჭო რა უშულად იტე კიდე. უშულად 8 წელი რო შეიტე კიდე. და გაწვენე ხა მაგისნაირად. ტანკში არა ოღონდ. მოდი რომ ესე მოხვიხმე სკვადში. აბა. მოდეთ, ცოტა ხანი ვიკემპერებ ჯობია. ვიკემპერებ რა ყველა მხედავს, მაგრამ აქ ვიდგები რა ცოტა ხანია. ვიდელაპარაკობ არ ვიცი ეს ენა. ცოტა ხანი არ ჩავარ ტოჩკაზე. რას ვთქვი ბიჭო? აი შენ არხეული მკვდარია. ეხლა არხეულობა არ მოკლა? აუ აუ აუ, რატო გაიწიე უკან შენი? შენი ჯილდა. მაგრამ გონი იქნება თუ არ გაგცემ. რას გავთიშავ ბიჭო, ამას ვითამაშებ ბოლომდე ყველა ვარიანტში. თან კაიფოსაც კიდე არა დრო იქნება. აბა რა, მაგარი მკიდია. აუ, ერთი კვირაა, აბა დრო ვერ აღარ გავერიკე რა ტანკი არა. რა ერთი კვირაა ბიჭო. დღეს მითხრარი. მართლა გამიკეთებ, მაგრამ რა ქვია რა არის ინფოჯი? რა არის რა აქვს? ინფოჯი. ინფო იცი? არ არის ბიჭო, ჰელპი. ჰელპის როგორ დაიბრუნე? მე გეტყვი რა საერთოდ. მე რა ბევრი. ხო არ ვიტყვი ახლა რა მოხდა და რა ვიტყვი. ბიჭო, ლუკა გერა დამაბრუნებინე რა. ყველაფერი ვიცი ვაფშე, იმენა თავიდანვე მე შევქმნი, პირველი მე შევედი იმენა. იპ ადრესი იცი ვაფშე რა ქენია? რა? იპ ადრესი იცი რა ქენია? ეგ რა არის? პირველი მაილი მოიწევს და იპ ადრესი კიდე იცი? პირველი მაილი? ხო. ჩემ მაილის გარდა სხვა მაილი არ დებულა. ხო რა. პირველი მაილი ვიცი, ოღონდ იმ მაილზე ვეღარ შევდივარ. ის მაილის გამიტეხეს. ხო და ეგ მაილი უნდა დაიბრუნო, როგორც დაგაბრუნებინე. ეგ მაილი ხო მომერჯება. რომელ მომეძება არ ვიცი. ხო, ის ხო, ხო და ის რო გახდება შენი. ბაზარი არაა, აქამდე რატო არ მითხარით, ო? მე რა ვიცი ჯეშინა. შენ ხო ფერში იყავ? ო ფერში არა, იქ ვიყავი კიდე. აბა ბიჭო, ამის მერე გინდა პარკურის ვიდეო გადავიღოთ, ან ვიღატაოთ? ხო ფერში იყავი, ანუ მომატყუე არ იყავი? როდის? შაბათ კვირას? ხო. შაბათ კვირას ხო, არა რა მოგატყუე ბიჭო. თედოსკენ ვიყავი. თედოსკენ? არა, ეგ მაგასთან კი არა. თედოს. ჩემ სოფელში რა. ხო, მაგან ხო არ გადავიხდი მე მითხრა. ვაი, არ გადაიხდი. რა გითხრა? ხო. Facebook-ზე მიყენია, ჩემ კაი შევალ პაროლს შეუცვლი. შეუცვალე მეუნანი. გამიჯერე. აი ეს let's play გადავიღო. აქამდე რატო არ მითხარით? ეს იმენა რა არის თო? მოწამე ბიჭო, ბავშვი. ვინ არის ბიჭო ბავშვი? მე თუ ბავშვი ვარ, შენ რა ხარ? მე თუ ბავშვი შენ ბავშვი ხარ ე. ეგ უნდა მეთქვა მე. კაროჩე რა. ე ბაბუა ჩვენას ნუ ეთამაშები ე ხო იცი ეხა რა მოიშორე 6 მეტრიანი ის არის. აუ, ტვინი წამიღეს, ხან მიმიწევს, ხან მიმიწევს. გეორგიან best clan და რაღაცეები და. ბიჭო მე-13 ვარ. ოიმე, აუ ნახე, ოპა მესროლა. ოპა. აბე ვაფშე დავფიქრე წუთში დავდივარ ბიჭო გვიღა მერე. ბუბაო და ყველა მი ამ იცი რამდენი მიწევს? აუ. გეუბნები ბიჭო, გეუბნები, ხო მაგა ხელში შემოგიყვანე რა ქვია. ხელში არა ტურში ბიჭო. ხელში ძმაო. ტური ძმაო, ხელი არა ფეხი კი. მაგარი იტრა იტრა იტრა. იტრა, ი ვოჭრი. იტრა. იტრა. იტანი იტანი ხო, კაროჩე, ეხლა მისას რო შევასრულოთ 93,000 იანს ვიყიდით ან ვულკან, ხო, ვულკანი ჯობია, ხო, ტიტანს, ხო? ხო, ვულკანი არ მიზიდა, არ მიზიდა. რა იზიდა ბიჭო, ხო არ უბერავ, იზიდა კაია, ბაზარი არაა, მაგრამ ვულკანი გვინდა. ვულკანი, ვულკანი, აა ვაფშე იცი რო ამოგიგო სად მიდის ვულკანზე შენ. ვულკანი კი არა. ვულკანი რო ამოგიგდეს ვულკანებს აღარ დავსვამთ. ო, აბა დებილი ხო მაშინ დავსვამთ. ხო, ვულკანს ბოლოს. თუ იქცე არ მოგვიგდო ვულკანი. აუ, ნებისმიერი იქცე ამოვიგდოს, თო არ ესეთი არ არის ცუდი. ხო, იცი. მამონტი ხო ვაფშე დაიკინდა. მამონტი არ მამონტი გაგექი. რა რა იყო ბენჯი დავიკინდი ან დაიყენე. იქა წრეში დაგექი და ბა მოხვე. პროტივზე ერთი კაცი უკვე აკლია. იმათ akლიათ. აი იმას ამოუგდო სამდე. რა? ვის ამოუგდო? მეორე სამდე ხო იცი? არა. პირატები არ ეს. ყველაფერი რა ეგ ვიცი ხო? ხო, აი მაგას ამოუგდო იქ. ვულკანი, ანუ იქ. აა. მე ერთ ამოუგდო, ბავშვს ამოუგდო ბიჭო ვულკანი იცი, რა აღარ მოგ. ბავშვი რა შუაშია ბიჭო, ბავშვი. რა შუაშია გეტყვი შუაში. ეგენი პირადი. აუ, ყველაფერი პირადი. აბა რა, პეჭო, რა ვახარ ეგეთი დაუნდობელი. ბიჭო. ხო. ეს მე რამდენი მე 91. აი. ჩამოგაქვეითეს? ერთი კაცი ვერ მოყარე, ჩამოვაჯახე. ჩამოგაქვეითეს ბიჭო? პირარებულიდან არ გამოგაგდო. ვინ უნდა გამოვაგდო, პაროლი შევცვალე. მერე გეტყვი რა. ბაზარი არა, რო შესულს მე იმის გაჭერია ბიჭო. რას რო შევასრულებ? მისიას ვსრულებ. ეს ნაკლი ბიჭი ნახე. შევასრულებ მისიას, შესვლის პაროლს, მე აღარ მეტყვის და იგულავებს. რამდენი ქილი გააკეთე უკვე? ო, ცოტა, 38. ადი ბიჭო თავი მეიკავი რა, არ იცი რა დროება. მე ნახე რამდენი ქილი გავაკეთე ორ დღეში, 100-ზე მეტი. ორ დღეში? ხო. ბიჭო, 200 რაღაცა კილი იყო რო შემოვედი. ეხა 250-ია. ანუ 50 კაცი და კარგი რა. ანუ 50 კაცი, 50 კაცი მარტო შენ იყავი, მე ჯერ გეთამაში. ხო, ბოჟე, როგორ ყველა ხელი რო წააგო, თან ეგ ჯერ მაგით. ბიჭო, მერე იმს დავაი, შენ მაგით შემოდი ეხლა. მე ამით შემოვა და მერე ვნახოთ. ბაზარი არა, და ბაზარი არა, ვიდეოს გადავიღებ. პირველი ბაზარი არა. აუ ტვინი წამიღეს, მოწვევები უნდა გავთიშო ხოლმე let's play. ჰა, რჩება უკვე ჩვენი ლპ. მეორე ტური თუ არ გადავიღეთ ერთი ერთზე ბალე მივაყოლოთ. ბაზარია მიაყოლე. მაინც თვალი უნდა აკეთო. მე ხო. ხო. აჰა. წავედი. 1300 ახლა დავაპაუზებ, შევალთ ერთი ერთზე და დაგიბრუნდებით. აი ვაგრძელებთ, ტურში ვართ უკვე. ერთი ამის საბრატაო უნდა ვნახოთ რა. სადა ხარ რა წავიდე შემაჭრილა. სახლში. ე დადექი მიდი. ეი ბიჭო. ნახე რა ნაკლია. მაპატიე ხოლმე რაღაცები ისეთი. ნაკლოსები. შენ ვარ პატიობდი წეღან ბიჭო. აუ რა მაგარი იყო ის რომ არ ვიყავი ეს უკეთებდი თავს. თან სპეცად ნუბობდი, მე ვარ ვეუბნებოდი. ვიცი სპეცურად 18 ხო გეუბნებოდი. მე რა ვტირთავ იმ ვიდეოს, ნუ გეშინია. არ ხდებოდა რომ მე ვიყავი და მაინც რომ აუ არ იყო და მე ეს არ ვაკეთებდა. აი ბიჭო ამოყე იმ ორი ან სამის წინააღმდეგ აი რა კემპი მე კემპი რა მე ეს რა ჩუჩი მე. ის სოფლიელი მე შემო. ე ეს სამით გამართ. ეს სამით გამარტყა ხალხო, ემ ორით მარტყავ, ვერ გარტყავდი ახლა ეს სამით დამწყვნა ვაფშე. წეღან სხვა ადგილას ვიყავი ბიჭო. ეს კინგია, მე ნუბი. იცოდეთ. მეორე ისეთი იყო სტარტი მაქვს. ბრწყინვალე ქო. ეს ფორა იყო. ვიცი რო აქ არის, ნაგლო. ნახეს ფოტო რომ ვაშოვო არ მოხდა? ჰა? ნახეს ფოტო რომ ვაშოვო არ შეიძლება? რატო, რა პუნქტში? დაჯერებად გინდა ბიჭო აღარ აღარ კანტია. მერე რა? ვასპით რო იყო იცი რას გიზავდი? რო ვიყო. რა? ვასპით რო ვიყო მისკი იცი რას გიზავდი? ახლა აი რა უთხრა ამას ვასპით რო ვიყო და ემოხორნები რო მეუბნება ვასპით ვიყო ვარ. წადი გადააღწე რა. ე! ნაგლო ბიჭო. წადი გადა. მოდი რა გინდა პირველი მე ვტენი. ტენი რა ის კალაშნიკოვია. ნუ არა. აუ, ის რა მახინა, რული რომ მიღებოდა. ეგ მაგარი იყო რას ვღადაობდი ჩემი. რა იყო ბიჭო, და მეკანია რა. ვერ დაგინახე ბიჭო. ვერ დამინახა ვიყო გვერდზე ვიყურებდა რა კაცი და. ე გვერდზე ვიყურებდი. აი, აი თუ წააგო შენ ეხლა ნახე რა. აუ, რატო არ გამოუშვით ეს მოწვევა? მე თუ არ წაეტე მე ვიცი. ეს რა დავიახარ ხო? დაილაყე ბიჭო. მისოდი. ე გაგილა გატო? ეგა ვღადაოთ ეს ესე რო კი ვთამაშობთ, აუ ისე. ახლა გადა. კაი, მოგიგო გინდა? ძალიან გინდა რომ მოგიგო? მოგიგო? ბაზარი არა, ეხა ნახე. ჩემი რა მინდი, ბიჭო, N 2 1 8 4 მე 1 თომი თომ. მე კობი პარ პაკი. მოიპარე. 20 წუთია უკვე ვიღებთ. სო, ეხა დაგეხა. ის ორზია მე ერთზე და მე მივდივარ მოსაყოლე და ეს არის ძალიან სასაცილო ფართო. მოდი რა ბიჭო რა. შენი ლაპარაკი მე ხო არ მიღებს ეს ხო? აი ეს არის M3. M2 ვერ იზავდა. გამოყვე. ახლა არ ვიტყვი ვიდეოში, ვიდეოზე რაღაცას. მეც გეტყოდი, მეც გეტყოდი მერე რაღაცას. რუღაცას. მე ტარას მეტყოდი. მერე გეტყვი. ისე გეტყვი ხო? სადა ხარ? სახლში. მაინც ხო მოკვდა? მაინც ხო მოკვდა? უ ხარ? ხო გითხარი მოგიგებ მეთქი. არ ხო მოუგო? დავიწყო თამაში. დავიწყოთ, ეხლა ასე ვეღარ დავებოდი და 6-6 გავასხმევინე მე. ორი ერთი ქილს არ დავაკლებდი მე. მეტი გამოპეტავე მე გაქციური მე. განგსტერი ვარ რა ბიჭო. განგსტერი კი არა, კი გეტყოდი რა ხარ, მაგრამ. სად არის ტო? სად არის და გეტყვი ახლა. აპა, ე, ვამბობ. M3-ია ბიჭო, არ შეგეშალოს. მოდი ხო არ ჩამოხტი? რა ბიჭო? ხო არ ჩამოხტი? აუ, მე მანამდე ხტები. აუ, აუ, ვერ გამარტყა რა. რო გამარტყა სად მივბოდი? სახლში. განა გამოყო ბიჭო, ხალხო, აი. ე, არ მოკვდა? მოდი გამარტყა. უკვე გადაიტანე და მოდი გამარტყი. არა, უხ, შენი ეს არ მევასება რა. აი, რომ ჩართული. აუ. აა, იმე გათი არა მოვა ეხა მალე. ეხლა. აი ეს ვიდეო ხვალე აიტვირთება. ა მოდი ჯერ არ ვესროლოთ. აა, აგრძელებს, მოდი. აა, ახლა. არა, აუ, კაიტო. უხ. მოგიხარით, ნუბი ვარ ხრ-ში. ვასპით უფრო კარგად ვთამაშობ, მაგრამ მაინც. რაღაცები მაინც ვიცი რა, ეგ ილები და რაღაცები. ანუ კაროჩე, ხვალეც გადავიღებ რა let's play-ს. და ხვალე კიდე გადავიღებ Minecraft-ის ვიდეოს. ან შეიძლება დღესვე გადავიღო, მაგრამ არ მგონია დღეს. არ თამაშობს იმ, აჰა, გავაგზავნოთ. აა Minecraft-ს ვთამაშობდი, მაგრამ აა, თქვი, ხო, თქვი. ამას ეხლა ჩავადოთ. ე, ტო, კაი რა. ხო ემორი ხარ, ნაკლო, ბიჭო. აა ეხლა აი დაჩვეტ 2014, ეგეც ის ჩვენია რა. და იმაშიც გვაქვს კრისტალი 60 80000-მდე გვაქვს. ე, ეს რა იყო? ლაგი იყო თუ რა იყო? მოდი რა, რა გინდა, მემორი ხარ მაინც. კიდე მე ვისვრი პირველი. ოპ, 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 ეხა დამერხა, მოკლა. მოგითხარით, კინგია რა. ღრ-ში. ოპა, აბა, ვერ მოვასწრებს. მაინც მოვასწრო. ვასპირო ყოფილიყო, ყოფილიყავი, ვერ მოვასწრებდა. ეგ ვიცი, სადაც არის ნაგლო ბიჭო, მოდი აბა. როდესაც თანაც წავედი, რომ მოიცა, ჯერ ეს დავაბრუნებ ამას და მერე წავალ დროშაზე. კაი, ბარემ ავიღებ, მაშინ არ დაბრუნდეს. დაბრუნდა, ვაიმე! კარგი, რატო? დრო გავიდა თორე. ამ არ წავაგებ. შანსი არაა. ო რა, ვითამაშოთ ახლა. კილების მისიაც. კილები აქ რატო არ ემატება? მოვიდა ბიჭი. არ გამოგივა ძმა, ეგ მე გავჩედი, მისიები ვნახე. რამდენი ხანია 250-ია. აი იქ იქაც რო თამაშობდი, რა ქვია. ოპა, ჩემი ძმა, ძალიან ხო გათამამდი. თო ეხა უკვე ჩვეულებრივ ვთამაშობ და უნდა მოვუგო ეს ხედი. ყველა ვარიანტში. ყოველივე ვარიანტში. ეს დროშა უკვე მიტანილია. აუ ეხა მაგრა ვინუბე. ვინუბე. ეს დროშას ყველა ვარიანტში მიტანა ამ დროშას. ვაიმე კიდე ვინუბე რა, იმენა. უხ. აქედან რატო არ ხვდება? რა მარტყავს ეხლა? მოთქვი? ვაიმე რა ახლა სამომიგდო მოიცა ბიჭო. <laughs> დავაი, მიდი, მიდი, მიდი. დაიწყე, დავიწყე, გავაგზავნე. ეს ორზეა და იმიტომ ბლატავს, იმიტომ მოდის. ეგრე, აი ეს მინდოდა ძმაო რა. ზო. ეხლა უნდა ვიჩქაროთ, ჩქარა, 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 რომ არ მოვიდეს. მოუჯობდა ისე ვსულიყავი, მაგრამ არა უშავს, არა უშავს. აგე იქ გააჩინა. ერთი მაინც ჩავარტყათ, რომ შემდეგი დროშაც წამოვიღოთ. წამოვიღებთ. არა! აუ, კარგი რა ეხა მართლა რა. იმეტანა. აუ, აუ, სკაიპი რატო არ გავთიშე ეხა დამირეკავენ. სკაიპი გავთიშე რა. გზა ვერ გამარტყავ და შანსი ვერ. დროშა და თუ არა? აი ხო ვთქვი რა. ბოდიშით რა. არ ვიცი ჯერ ვიდეოს ამოჭრები და რაღაც ვიღაცეები. აუ, ტო, ეხ კარგი, ტო, ზედმეტი მოგდის, ჩემ ფიცა მოიცა არ დადო, არ დადო. მოიცა არ დადო ჯერ, მოდი აქ, არ მესროლო. არ მესროლო. არ მესროლო. გაჩი. გაჩი. მოიცა მოკვდი ბარემ. და ეხლა ამ 6-6-ს გავხდი და ბიჭო მე აქ რა შვები? აა მე ბიჭო არ მესროლო მოიცა 6-6 გავაკეთე რაღაც უნდა გავაკეთო. მომკალი ბარემ მოდი. მომკალი დროშა არ დადო, მომკალი. აი ეხლა პატარა რაღაცა. შუაში მოდი, ჩემი დროშა აიღე. მე შენ რო შესავიღები შუაში მოდი. არ მესროლო ჯერ. არ მესროლო ბიჭო, დროშა აიღე. ჩემი დროშა აიღე, არ მესროლო. და შუაში მოდი, არ გესვი. დავყოლე, ესე ვიტრიალოთ რა და ვინც პირველი მოკლავს, ოღონდ არ გაჩერდე და ის დადებს დროშას. გაიგე? მიდი, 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 ძმუნად. აი ხა ჩავრთავ იმას, ჩატს. არა უშავს, მოდი, მოდი, ვიტრიალოთ რა ეს დადექი. აი, უკან გადი ცოტა რა. დავაი, დაიწყო. რულას ატრიალე. ეგ ერთი. დაუბიანე, ოპა. აუ, ხელი ამეშვა. იტრიალე, იტრიალე. და ეხა უყურე, ოპა, აბა. ეგ არის, აჰა. ოთ კიდე გინდა? დაწერე. კაი, აბა, ამით დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით, ბიჭო, ე, ხო არ გაუბერე ეხლა. ქცე? არ მიიტანო. არ მიიტანო მეთქი. ვერც მიიტან. კაი, მიდი, აბა, ვი წაიღებს დროშას? მიდი, წაიღე. გელოდები. მოდი ნიზლავი რომ ვერ წაიღებ, რაზეც გინდა დაგენეძლავები იმენა. რომ ამ დროშას ვერ მიიტან. კაი, ბარე, აი ბოლო დროშაზე ვითამაშეთ, 2-1-ზე ვართ. და ამით მორჩება ჩვენი ლპ. და ეხა მომკლავს. მოვიცადე რაღაცა, კი მოვიფიქრე, მაგრამ ე დავაი. წავედი. <laughs> ეს კაი იყო. ნახე რა ფრაგია, გიჟი. ითამაშე ბიჭო, არ გესვი ხო ხედავ? გაჩერებული ხო არ გესვი, მალე ითამაშე და მოვშლით რა, 32 წუთია უკვე ვიღებ ვიდეოს, let's plays. მოდი მალე რა, დავასრულოთ ბარი. აუ, კარგი რა! მირეკავენ, ტვინი წამიღეს იმენა და აუ, ამის მე რა ვქნა ხოლმე რა. ჩემ არ ვარ დამირეკონ. არა და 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 არა და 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 არა არა არ გინდა. არა შენი მოგითხარით რა, ნუბი ვარ და კინგია თქო. მოიცა ჯერ არ დატო, ე, მოიცა, მოიცა. მოიცა არ დატო, ე, მოიცა ჯერ. არ დადო. კაი, ჰა რა, კაროჩე. აბა გემშვიდობებით. გემშვიდობებით რა და ხვალამდე. ეხლა იმას გინდათ თქვენ დაასაბსკრაიბეთ, დაალაიქეთ და რა ვიცი, თავიდან გამოვახო მე ჩემი let's play-ები, ეს იყო მეორე let's play და კარგად ბრძანდებოდეთ.